ო, შენ გენაცვალე. რა ელიკოპტერი რა ვახ? რა ვქნა, შენ რა ვახ? რა ვიცი, მე რა გითხრა ხა, მე ხე ვარ საზამთროსო. ანუ? ანუ მუცელი მეზდება და ყუნწი მიხმება ნელი. რა უყო, შენ იყავი, კარგად ვიცი. ახალგაზრდა ვიყავი, კარგად ჩემ თავს რას დევ. შენ რა შოვი, რა შავ, რა სვამ, საითა ხარ, სად მიდიხარ, საიდან მოდიხარ? რავი, აგერ გელაიასთან ვიყავი, რო უარე მე ვნახულე. რა ჭირდა გელაიას თან? თვითონ არაფერი, რაც ცოლს გაშორდა და პატარა დეპრესია. რავი. რა მითხარი ეს ბიჭო? აი ახლა რას გლახ. ხო გამეხეთქა გული, ხო გამეხ. რა მე რა ვერსია ითქვა, მიზეზი რა არისო, რას ამბობს გამოძიება? არ გეიგებ ახლა მაგას მასე მარტივად, მაგრამ თვითონ რაფერაც ამბობს, ლოგინში ვერ ვეწყობოდით ერთმანეთს. ხო მისმინე ბიძია აგერ. ყველა ეწყობოდა ლოგინში მაგ და რაღა მაგი ვერ შეეწყო, მანდა მაინც ერთი. აი, ანუ რა ვიცი, სიმართლე ეგია თუ გინდა, ეგ სიმართლე ეგია. ადამიანის არ ესმის, ბიძია. ვარიგებ ჩხუას და შენც მაგას გეუნები და თუ გამიგონებთ, კაი იქნება. მაგასაც გამეგონებოდ, მაგრამ აქამდე ესმის. ამის ზეით არ ესმის რა. გავარევე თავი ერთ. არა უშავს, მაგი გიმიხედავს თავს, მერვე ცოლი იყო თუ მეშვიდე და დააყენებს ერთ კვირაში მამამის ახალ გოგოს თავზე. მე რა ვქნა თუ არა? აბა ბიჭო, ხო, შენი თქმის არ იყოს ემერია, სათვალე, მე რამდენი ცოლი მოყავს, რა, გედევირი ეგ იგივე ცოდება, იგი მაგას დაუჭირს. მოდელია კაცი, მოუღია პირი. რა ქვია, მან მე ვიცი კაცო, მეჯვარე როა მაგის? ლუკაია. ლუკაია, მაგაჭირვებული, ბიჭო, სულ მეჯვარე, შარვალ კოსტუმი ძინავს ბავშვს, ას დაისის ხელი აქვს გაჭირვებული, მამამისი შეხვდა რას მაგარ გელაიას აგირა, მაგის ცოლებიო და მაგის სიდედრა სიმოვრე გავთავდი კაციო, 800 გრამი ოქრო აქვს, ნახეთ მაგის ქორწილებული, ვერ წამეიჯვრა ოჯახმა წელი. ი გამანე გლახა ხო ეს ჩემის გარშეტა და სხვა ისე რა მიგვირს, შენ რატო არ დაგიძახის მაგ მეჯვარე და ერთად რა შეერთი რაც თუ კაცი ხარ. ქემ იძახის, მაგრამ რაღა მაგი ცოლებს ვაწყევლიებ თავს, მეტი არა მაქვს საქმე რა, მანე. ეგ რა ცოლები რა ჭკუიანი ბიჭი ხარ. მართალი ხარ ბიჭი, ემასე უნდა მე იქცე. ე მე ბიჭი კი არ არის. ბიჭოია, მოდი მე ისი, ბიჭო აქ. ნაო შორიდან მიდიხარ ბიჭო, რო გაგვიარე გვერდი. რა რა შო რა არის, რას მიათრე? კომპიუტერის მონიტორია რა არის? მერე სამი გაქვს. სამი მაქვს და ვასეინებ, სად წევიღებ ახლა ეგ ჩამაქვს გასაკეთებლად კაცო. ეუ, გასაკეთებლად არა და გუშინ ვნახე ციმციმო, თუ იცინოდა თუ რამე რაც არის. რა იყო, რა ეტაკა? რა დედის ეტაკა ამას, რა ვიცი, ერთხელ გადავწყვიტე. რაც ხარ ინტერნეტში რაც ხას უყურებ თქვა და თეთრი ბოლი ოუშვა ბიჭო. კაი, კაც გაფუშტა? არა! რომის ბაბი ეიჩია. გადი გაეკითე აქედან. ვიღაცა ხარ შენი გულსაქნური მაიმუნი ეს. გამანე ვიცი ეგ სამი აგ წამოდი ვიცი გავყვეთ იმას იმას შენდას პროფილაქტიკაში მიდას კი არის სადაც გაკეთე. ბიჭო ია მე ისე რო არ არის შენი საქმე კომპიუტერი მოკიდე კალკულატორს ხელი.